დღეს მეგობრებო ვითამაშებთ ედგარით და ვეცდებით ავიყვანოთ პრესტიჟ პირველზე, რადგან თედრენმა დამაჩელენჯა, როგორც იცით, მისი ვიდეოდან. თუ არ გაქვთ ნანახი, გადადით აუცილებლად ნახეთ ვიდეო. მოკლედ გვქონდა ასეთი ჩელენჯი, ერთმანეთს შეურჩიეთ ბრაულერები, რომელიც უნდა აგვეყვანა პრესტიჟ პირველზე. ოფ ვიდეოზე ვითამაშე. 690 თასზე მყავდა ედგარი, ცოტა მოვამატე და დავიტოვე 24 თასი, რადგან ეხლა თქვენთან ერთად ვითამაშო და პრესტიჟ პირველიც ვიდეოში ავიღოთ. ასევე მაქვს რაღაც რივორდები ასაღები, მოდი დავიწყოთ ბარემ ამით. ლეჯენდარი მაქვს ორი ცალი და მაგასაც გავხსნით. იქნება რამე საინტერესო ამოგვივიდეს ჩემო მეგობრებო. ნახოთ, ნახოთ. მითიკი, ეს არ გვაინტერესებს, ესეც ავიღოთ. აქეთ ერთი მითიკი კიდე გვაქვს. ნუ არაფერი განსაკუთრებული და მოდი ლეჯენდარი ვნახოთ, ლეჯენდარი რა მოვა. Star Power-ი შეიდის, კარგია, კარგია, ცუდი არ არის. გადავიდეთ შემდეგ ამ რივორდებზე, ესენი ავიღოთ. ეს Star Patrol-ის ისიც არის, ამოვიდა რა ჯანდაბას ეძახიან, არ ვიცი. და მეგობრებო, ასევე აი ეს გასაღები, ორი ცალი მაქვს უკვე და შევალ და ვიყიდი ედგარის აი ამ მაგარ სკინს. სამი სახეობის ის მოყვება, რა ქვია სკინი, სხვადასხვა ფერები. და მოდი ვიყიდოთ და ბარემ ამ სკინით დავხუროთ ჩვენი 1000 თასი, მეგობრებო. ხა ყველას ანიმაცია არ სჭირდება დროულად, დროულად. всё, ეს გავხსენით, ესენი დაგვიბრუნა და მოდი ბარემ ეს ლეჯენდარიც მივახსნათ მეგობრებო, ნახოთ. კიდე Star Power-ი ამოვიდა ლილისი, კარგია. ნელ-ნელა იხოდება ეკაუნთი და მოდი სხვა რა დაგვრჩენია ვითამაშოთ მეგობრებო. პრესტიჟი პირველი უნდა დავდოთ და თედრენს სავარაუდოდ ვაჯობებ მეგობრებო, იმიტომ რომ მე მგონი არც დაუწყია იმას თამაში და აქაჩვა, სპაიკი უნდა აექაჩა პრესტიჟ პირველზე. ჯიგარ. მოდი აბა ჩემთან. ხო გინდა რომ ეს Power Cube შენი იყოს, მოდი ჩემთან. მოდი, მოდი, მოდი. ოპ, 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 ოპ. აბა რა, ეს ემზარა გავისტუმრეთ. ესეც გავისტუმრეთ. იზი, იზი მეგობრებო. მე მგონი რომ ძალიან გაგვიმარტივდება და ნახოთ, ნახოთ. სად ხართ ძვირფასებო, ლამაზებო? ეს ეხა ხო, რა თქმა უნდა, ეხა მარტივი ოპერაციაა ჩემთვის. მოდი, ო, ო, ვა, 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 ეგეთები არ გვინდა, ხო? ეგეთები არ გვინდა, ოკეი. всё, ეხა დარხეული გაქვს შენ. არა, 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 ეს არ უნდა წავაგოთ და აბა რა, მეგობრებო, აბა რა, იზიზე, იზიზე. 13 თასი. ანუ რა გამოდის, რომ ერთი მატჩი კიდე გვინდა, ხო? არ არის პრობლემა, არ არის პრობლემა. შევიდეთ, ვნახოთ, ნახოთ ეხლა ამჯერად ვინ შეგხვდება, როგორები შეგხვდებიან, რაღაც ცოტა ისეთი ის ჩანს რენდომი, რომ შეიძლება წავაგო კიდევაც მეგობრებო. ახლოში სათამაშო ბრაულერი ცოტა ნიტო არის, არ მომწონს რა. შორიდან რო ეთამაშები მაგარი მუღამი აქვს. ოპ, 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 ამას წავაგებ, წავაგებ, წავაგებ და წავაგებ, რაც სუდად შევედი, არ უნდა შევსულიყავი რა, 8000 დამაკლდა, არა უშავს, არა უშავს. 8000 დამაკლდა, ესევე რა იყოთ. ვალი კი არ მაქვს რამე. მოდი, მოდი შევიდეთ, ნახოთ, ნახოთ. არა, ძალიან ცუდად შევედი მეგობრებო. ცენტრში ასე იმაზე მარტივად არ უნდა შევსულიყავი, არ უნდა გამერისკა რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბრაულერი შემოდის მერე იქით და ცოტა არ იყოს და რთულდება.. ესე იგი, აბა ვნახოთ აქ რა ხდება. ეს ეხა ვითომ ამას რო ჩაუხტე ვერ ვცემ. არა, რა სისულელე გავაკეთე. მოდით, მოდით, გეპაიჟებით შუაში გეპაიჟებით, მეგობრებო. არა, ეს ეხა ეს უნდა მოვკლა რა, ეს იზი იყო, ეს იმენა მაჩუქა Power Cube-ი არა უშავს. არა უშავს, არა უშავს. მოდით ლამაზებო, კარგებო. რამდენი ხართ თქვენ გენაცვალეთ? ეხა უყურე, ეხა უყურე. ეხა უყურე, არა, არა, არა. ბიჭო, ეხა ეს ხო ჩემი ხარ. მე შენც ხო ჩემი ხარ, აბა რა, ბიჭო, აი როცა ასეთ ჰაიპზე ვარ, ნუ მეჯახებით რა, ბიჭო, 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 ბიჭო. ვაიმე, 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 ეს რა ვქენი, ეს რა ვქენი, რა სისულელე გავაკეთე. არა უშავს, რაც წავაგეთ წეღან ის თასები მოვიმატეთ, ორი თასი მაკლია, აბა იმედია, იმედია ამ ორ თასაც რამენაირად ავიღებ, თორე დარხეული მაქვს მეგობრებო. ხო მეგობრებო, თხოვნა მექნება, ვინც მიყურებთ, დალაიქოთ ვიდეო, ბოლომდე უყურეთ აუცილებლად. გამოიწერეთ არხი, ვისაც არ გაქვთ, არ ინანებთ. და რა ვიცი, შემოგთავაზებთ საინტერესო და სახალისო ვიდეოებს რა და თქვენ მე გამახალისეთ, მე თქვენ გაგახალისებთ და რაღაცას ვიზავთ და ვაიმე, ვაიმე. აბა რა, ბიჭო, აბა რა, всё, ეს მოყომარებული ბაზარია. შენ გრიფ, რა გინდა გრიფ, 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 წადი რა ჩემი ძმა რა. აუ ბიჭო, აი რა გინდა რა, არ გკლავ რა. წადი რა ჩემო ძმაო, თავი დამანებე რა. მაგრამ იზიზე, იზიზე მეგობრებო. ეხა აქ ხო ვიცი ვიღაც ზის უეჭველი ბუჩქებში. მაგრამ როგორ არა ბიჭო. ეს რა ხდება? ედგარების ჯახია თუ რა არის? მოდი აქ ბიჭო. მოდია, ე ჰე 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 ლამაზო ჯიგარო. აბა რა. შენ სად მოდიხარ ერთი, ვის ეჯახები რო ეჯახები? აბა რა, всё, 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 მეგობრებო და ისიც პრესტიჟი პირველი. აი, ხო იცი რომ მაინც უნდა შეხვიდე იმაში, რა ქვია, ზონაში და დამithმო ეს ვიქტორი რა და რაღათ უნდა ეს ბევრი ლაპარაკი. ჰა, ეხა წადი შეხვალ შენით თუ რა გავაკეთოთ? ჯიგარ. აი, მოდი მეგობრებო, დაუთმოთ ერთი power cube-ი აქვს, დაუთმოთ ამ ჯიგარ ადამიანს, მე მაინც მყოფნის ორი თასი და არა უშავს. მოვაგებინოთ, მოვაგებინოთ, respect, respect. და აბა 10 თასი მეგობრებო და ვნახოთ, ვნახოთ. აბა რა, პრესტიჟ პირველიც დაიდო, დაიდო და ეს იმას ნიშნავს, რომ თედრენი დამარცხდა მეგობრებო ამ ჩელენჯში. და ჩვენი ედგარი ავიყვანეთ პრესტიჟ პირველზე და ასეთი ლამაზი ანიმაციით. ეს მგონი 22, ხო, 22 პრესტიჟია. ნელ-ნელა წინ მივიწევთ, რაღაც იქნება მომავალში. მეტი და მეტი ბრაულერი გვეყოლება პრესტიჟ პირველზე. ხო, მამით დაგემშვიდობებით მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, ბოლომდე უყურეთ და არ გამოტოვებთ ცხელ-ცხელ საინტერესო ვიდეოებს. აბა დროებით, მომდევნო ვიდეოში შეგხვდებით.